ჩვენ იმის იმედი გვაქვს რომ საზოგადოებრივად ერთად დადგება და ჩვენ ერთობლივად იმ ამოცანებს რომელიც ჩვენ წინასია და ეს არის ძირითადად რომ ქალაქი იყოს დასუფთავებული იყოს ქალაქი იყოს განათებული არხები იყოს გაწმენდილი სატუმბი სადგურები მუშაობდეს გამართლად ჩვენ შევეჭიდებით ამ პრობლემას კიდევ ერთხელ ვამბობ მაგრამ არა ტენდენციური და არა ისეთი მიდგომი ჩვენ სამართლებრივ დამდგილად არ ვაკეთებთ არაფერს და არ ვაპირებთ არაფრის გაკეთებას ჩვენ თითოეულ ადამიანს მე ვერ არ მესმის რას ნიშნავს უფრო მეტი პატივისცემა ჩვენ არ ამგონია ვინმეს პატივისცემას ვაკლებდეთ